სული ვარ შიგნით. მაჩუნე. იმაზე მიგინა. დღევანდელი სამუშაო დღეს ჩვენ დავიწყეთ შემოვლით ინფრასტრუქტურული პროექტების ერთ-ერთი გზა ეხლა სადასავარ ჩვენ მიმყოფებით ინგირის დასახლება არის ეს გზა რომელზეც ეხლა ჩვენ მიმყოფებით ამჟამად საერთოდ არ ყოფილა არასოდეს არც კომუნისტების დროს და საერთოდ არც წინა ხელისუფლების დროს დღეს უკვე მოსახლეობა მაყოფილია იმითი რომ ეს გაკეთდა აქ ისეთი გზა იყო რომ ტანკოდრომს უფრო გავდა ვიდრე გზას წლების განმავლობაში ათეულობით წლების განმავლობაში მოსახლეობა წუხდა ამის გამო ეხლა კიდე თქვენ თვითონ ხედავთ როგორი გზაა გაკეთებული და მოსახლეობა თავის თავს გზნობს უკვე ადამიანად გზნობს ბავშვებს შეუძლია გარეთ გამოვიდეს მტვერს არ ყლაპავენ და ასე შემდეგ ეხლა სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მივდივართ, რომელიც უკვე დაწყებულია რეგიონალური ფონდიდან. დაწყებული ინფრასტრუქტურებია, ბევრია ზუგდიდში დაწყებული ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის გზები, ასევე ჭაბურღილებია გასაკეთებელი და ამ თემებს უნდა ის ადგილები უნდა მოვინახულოთ, სადაც უნდა ჭაბურღილი უნდა იქნას გაკეთებული. ზუგდიდის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე მიმდინარეობს ხუთი გზის მშენებლობა, ეს არის ინგირი, საეჭეთა წყალის სასაფლაოს მისასვლელი გზა, ასევე ახალსოფელი უჩაშონას გზა, ტყაის გზა, უზთის გზა და ცაცხვის სასაფლაოსთან მისასვლელი გზა. ეს მთლიანობაში მოიცავს 2.500.000. ეს ისე ადგილებია, სადაც წლების განმავლობაში დაახლოებით ბოლო 40 წლის განმავლობაში არასდროს ყოფილა მოასფალტება და მიმდინარეობს სამუშაოები, ზოგიც სრულდება და ამ ეტაპზე ამ განკარგულების საფუძველზე თანხაც იყო გამოყოფილი, თითქმის შესრულებულია და მომავალში დაპროექტებები გაკეთებულია და სხვა სოფლებიც ელოდებიან ამ სიკეთეებს. ის გაკეთება ვის არ ხარია ჩვენ სტანა გმირების გაკეთებულია ეს ასფალტი მანამდე. ეხლა გმირები აკეთებენ ამას.